შეამცირებს თუ არა ამომრჩევლის აქტივობას არჩევნების სამუშაო დღეს დანიშვნა? ამას კითხვა უნდა, რა თქმა უნდა, რომ შეამცირებს. სამუშაო საათებში შეიძლებოდა სამუშაო დღეს დანიშვნა? ნამდვილად არ შეიძლებოდა. მე პროტივი ვარ, უნდა იყოს კვირა დღეს, ან შაბათი, ან კვირაი, რა ვიცი. სამუშაო ხალხი მუშაობს, ახლა გაცდება უნდა შეუძლია, არ შეუძლია და მაგრამ უკვე არ გამოდის რა. ვისაც არჩევანზე მისვლა უნდა, თუ გინდა ნებისმიერ დროს იყოს, მივა ყოველთვის. ვისაც არჩევნებზე მისვლა უნდა, ჩემი აზრით მაინც მივა. გინდა სამუშაო დღე იყოს და გინდა არ იყოს სამუშაო დღე. სამუშაო დღეს მოწდენილია ზოგს შაბათკვირა, სადღაც მიდის, რაიონიდან მოდის, სხვადასხვა ადგილზე არიან რეგისტრირებული და ვერ მოასწრებენ, ვერ მიიღებენ მონაწილეობას. მე თვითონ საზოგადოებრივ არჩევნები ქვია არჩევნებს, ხო? ამიტომ საჭიროა, რომ ვიხადნე გამოაცხადონ და ყველა მივიდეს საარჩევნო. ყველა სამსახურებში მიდის გენას და უფრო შემცირდება არასამუშაო დღეს. რა თქმა უნდა, და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაინც დასვენების დღეთ არის გამოცხადებული და მაგრამ 13-ით ახლა კერძო კომპანიები რა როგორ დაასვენებენ თავისი. მე მგონი საშუალება მაინც ყოველას ექნება. 4 შაფათი კაი დღე არ არის. ხალხისთვის უფრო შაფათი ან კვირა, იმიტომ რომ არ მუშაობს. ახლა ასეთი დრო არის, რომ ერთი დღე თუ არ მუშაობს, წელი თვე უჟე. ხაცი, ვისაც მისვლა უნდა, აბსოლუტურად ყველა მივა და თუ არ უნდათ მისვლა, ისედაც არ მივლენ. მნიშვნელობა არ აქვს, როცა იქნება, მაშინ წავალ. ყველა საქმეს გადავდებ და მაინც წავალ არჩევნებზე.